უკვე დიდი ხანია სქროლავ და ისე გავიდა დრო, ვერ შეამჩნიე. ყოველი რილსი შენი ყურადღების მიპყრობას ცდილობს. სხეული დიდი ხნის განმავლობაში დაძაბული გაქვს. თვალები სწრაფად მოძრაობენ, სუნთქვა ზედაპირულია. ამის გამოა, რომ შინაგანად შფოთავ, დრო კი შეუმჩნევლად გაგექცა. ახლა პაუზა აიღე. ტელეფონი გვერდით გადადე, შენელდი, გაკეთე ღრმა ჩასუნთქვა და უფრო ხანგრძლივი ამოსუნთქვა. ყურადღება მიაქციე შენს გარშემო ხმებს. რა არის სამი რამ, რაც გესმის? შემდეგ დაუბრუნდი შენ სხეულს. იგრძენი სად არის მოდუნებული და სად დაძაბული. დაძაბულობა წინააღმდეგობის გარეშე მიიღე. დაკვირდი შენს შუბლს, ცხვირს, ნიკაპს, თითებს, გულმკერდს, ფეხებს და ბოლოს იგრძენი შენი ტერფები. ამ გზით შენ სხეულს ხშირად თუ დაუბრუნდები, შფოთვას ნელ-ნელა სიმშვიდე შეცვლის.